გავაჩვენოთ. მიდის ახლა ლაზერული სვარკა. ეს არის ლაზერი, რომლითაც ისვარკება. აი ესეთი მოაჯირებს ვაწყობთ. ესეთი ლამაზი მოაჯირებია. და ეხლა მინდა ესეთი რაღაცა გითხრათ. ბევრი საქმიდან გამომდინარე, ბევრი შეკვეთებიდან გამომდინარე, ჭირდება ისეთი სპეციალისტები, რომელსაც სწავლება არ ჭირდება და საქმე კარგად იცის. კარგი ანაზღაურებით, თუ ვინმეს გაქვთ სურვილი, შემომეხმიანეთ და ერთობლივად ჩვენ ყველა პირობა გვაქვს სამუშაოდ. ლაზერი გვაქვს, ლაზერული სვარკა, საჭირო, რა ქვია, თერმული ღებვა, ფორმირების აპარატი. ასე რომ ჩვენ ვართ ორიენტირებული ხარისხზე და აქედან გამომდინარე ბევრი შეკვეთა გვაქვს და თუ თანამშრომლობა ვინმე კარგი სპეციალისტია, განვიხილავ თანამშრომლობას. დაგვიკავშირდით, დაგვირეკეთ ამ ნომერს. და მოწერით არა, უფრო დაგვირეკოთ ჯობია და გამომზადეთ, დიდუბეში ვარ გორგიას ეზოში. მაუტ კომბინატი იყო ადრე.